გამარჯობა, დღეს 5 აპრილია. წარმოგიდგენთ 10 ყველაზე ცნობილ ადამიანს, რომელიც ამ დღეს დაიბადა. 1973 წლის 5 აპრილს დაიბადა ამერიკელი მომღერალი, სიმღერების ავტორი, მუსიკალური პროდიუსერი და მოდის დიზაინერი ფარელ უილიამსი. 1997 წლის 5 აპრილს დაიბადა მადრიდის რეალის ყოფილი ესპანელი ფეხბურთელი ბორხა მაიორალი. 1937 წლის 5 აპრილს დაიბადა ამერიკელი სამხედრო და პოლიტიკური მოღვაწე, პრეზიდენტ რეიგანის მრჩეველი უსაფრთხოების საკითხებში, ყოფილი ამერიკის სახელმწიფო მდივანი კოლინ პაუელი. 1978 წლის 5 აპრილს დაიბადა გერმანელი მოცურავე, ოლიმპიური ჩემპიონი ფრანცისკა ვან ალმზიკი. ის არის ოლიმპიური თამაშების ათგზის პრიზიორი, მსოფლიოს და ევროპის მრავალგზის ჩემპიონი. 1989 წლის 5 აპრილს დაიბადა ინგლისელი მსახიობი ლილი ჯეიმსი. ის ასრულებს მთავარ როლს დისნეის ფილმში კონკია. 1989 წლის 5 აპრილს დაიბადა ინგლისელი მსახიობი, რეჟისორი და პროდიუსერი ფრედი ფოქსი. 1986 წლის 5 აპრილს დაიბადა ამერიკელი მსახიობი, მოდელი და რეალითი შოუს მონაწილე ანა სოფია ბერგლუნდი. 1984 წლის 5 აპრილს დაიბადა სამხრეთ კორეელი მსახიობი და მოდელი შინ მინა. 1982 წლის 5 აპრილს დაიბადა ინგლისელ-ამერიკელი მსახიობი ჰეილი ათველი. 1980 წლის 5 აპრილს დაიბადა ამერიკელი ყოფილი კალათბურთელი მეტ ბონერი. ის არის NBA-ის ორგზის ჩემპიონი სან ანტონიო სპურსთან ერთად. დააკომენტარე შენ რომელი ცნობილი ადამიანი იცი, რომელიც ამ დღეს არის დაბადებული.